უწმინდესისა და უნეტარესის საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის მოღვაწეობისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გაიმართა ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში. Patriarchis ideas, Tbilisi აფხაზური სახლის მშენებლობასთან დაკავშირებით, ჩვენი თეატრის კოლექტივიც გამოეხმაურა და საკუთარი ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მოაწყო. Ექსპონატებმა, რომლებიც სხვადასხვა გადასაგდებად განწირული ნივთებისაგან შეიქმნა, რამდენიმე თვიანი შემოქმედებითი წვის შემდეგ კედილ საქმეში მიიღო მონაწილეობა. Symbolur fasad shepasebuli nivtebi maleve gaiqida ritats tqibulma sakutari mtsiredi tsvlili sheitana saero sakmeshi. Abkhazuri sakhlis idea kartolebsa da abkhazeb shoris kulturuli da sulieri siakhlovis dabrunebis zatsindari unda gaxdes. Ხონიძეები არის ძალიან კონკრეტულად მოფიქრებული ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრის ადმინისტრაციის მიერ პატრიარქის იუბილესთან დაკავშირებით ორდღიანი შეხვედრა გვაქვს საქველმოქმედო. Დღეს მოეწყო თეატრის თანამშრომელთა მიერ შესრულებული ნაკეთობათა გამოფენა გაყიდვა. ყოველი ქრისტიანის ვალეა ეს საიუბილეო დღეები აღნიშნოს მოწიწებით, დიდი პატივისცემით და აუცილებლად უნდა ახდეს ამ პატივისცემას ქველმოქმედება, რასაც თვითონ ჩანს ადამიანის სულიერი სიმდიდრე. ჩვენ ამისთვის მოწოდებული ვართ და დღევანდელ საღამოც ამის ერთ-ერთი მტკიცებულებაა. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ღონისძიებების გამართვა. ქალაქისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. Მონაწილეობას რომ პირველ რიგში იდეა მომწონს. ივესალმებით ასეთ საქველმოქმედო საღამოებს. Მადლობას ვუხდით ამის ორგანიზატორებს. Შეძლებისდაგვარად ჩვენც ჩავერთებით და მივიღებთ მონაწილეობა. Ყველაფერი რაც არის აქ გამოფენილი არის რამოდენიმე თვის ნამუშაკები, თითქმის მთელი წლის. Ჯერ იყო პერიოდი, როცა ეს ყველაფერი იდეაში მწიფდებოდა, შემდეგ ვიძევდით ექსპონატებს. Ალბათ ნახეთ, რომ ყველაფერი არის გადასაგდებად გამეტებული ნივთებისაგან შექმნილი, ზოგი ტყეში სოკოს ძებნისას მოპოვებული და მოძიებული, ზოგიც უჯრების დალაგებისას და ასე შემდეგ. Თითოეულ თანამშრომელს აქვს წვლილი. ძირითადად ქალბატონები ქმნიდნენ, თუმცა მამაკაცებიც ჩვენს გვერდით იდგნენ და ყველა წვრილმანის მოწესრიგებაში გვეხმარებოდნენ. Მე მინდა რომ აი ამ შენატანით ჩვენ კიდევ ერთხელ მივიღოთ უწმინდესისაგან ლოცვა კურთხევა. გამოფენა გაყიდვის დასრულების შემდეგ დამთვალიერებელმა მუნიციპალიტეტის თეატრის დარბაზში გადაინაცვლა, სადაც გამართა ჩვენება სპექტაკლისა დაბრუნება სოხუმში. დასრება თავისუფალი იყო. Go!